პარასკევს, ვანოს შოუს დამთავრებისთანავე. თურმე თოვლის ბაბუა არ არსებობს და საჩუქრები მშობლებს მოქონდათ. აგი წეროს რომ არ მოუყვანია, არ უთხრა თუ არა თლა გაგიჟდება. გრანდიოზული ზეიმი მინდა მოგიწყოთ. უნდა ჩავატაროთ კასტინგი, ვინ იქნება თოვლის ბაბუა რომ საჩუქრები დაარიგოს. და თანაც ბუხარში ჩამოსვლის დროს არ უნდა გაიჭიდოს. გაძრომა, გამოძრომა, ჩემი თემა ამე ვიყო. ისე შენ გონია ცხოველების არჩევაში უფრო მაგარი ხარ ვიდრე ხალხისაში. ყოჩაღ. მე მგონი უკვე მეზრდება მომავალი პრემიერ-მინისტრი. ცხი. მე ჩამოგიყვანთ ნამდვილ სანტა კლაუსს ლაპლანდიიდან. დღესვე დაწერეთ თქვენი საახალწლო სურვილები. ნუ იწერ ბიჭო ჩემგან სურვილებს. გამოყავი ენა. თხოვ საახალწლოდ მაჩუქო ის, რაც აქამდე მე თვითონ ვერ ვიჩუქე. პარასკევს, ვანოს შოუს დამთავრებისთანავე. ჩემი ახდენილი ოცნება. და თვითონ სანტა სად არის? სანტამ საუბარში განსხვავებული ხასიათი გამოავლინა. რას მერჩი შეგაი კაცო? ქერისუბანი.